ხდება კითხვას, რა შეიძლება კითხვას, კითხვარ ეს პროცედურა ამის დაჩქარება გამოიწვია პროცესის უკრაინის ბრძოლამ თავისუფლებისთვის, მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ საქართველოსთვის არავინ არაპირებს დათურ სამსახურს და შეღავათების გაწევას დემოკრატიის მიმართულებით. ჩვენ ვიცით რომ მთელი მიმართულებით საქართველოს აქვს გასატარებელი რეფორმები, ასოცირების ხელშეკრულების 30%-ია მხოლოდ შესრულებული და კითხვარი დამატებით ითხოვს სხვა დემოკრატიულ რეფორმებს, მათ შორის სასამართლო რეფორმას, ინსტიტუციურ რეფორმას, საარჩევნო რეფორმას, ძალოვანი უწყებების რეფორმას და ასე შემდეგ. Anu, ის 19 აპრილის შეთანხმება, რომელიც არ მოწონს ქართულ ოცნებას, იმ სახელით იქნება თუ სხვა სახელით აუცილებლად მოუწევს ამის შესრულება. Ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? უნდა გავაკეთოთ ის, რომ ამ პროცესში ქართული ოცნება არ დავტოვოთ მარტო, რადგან ხიფათია, რისკია, თუ მათ არჩევანი ექნებათ დემოკრატიული რეფორმების ძალაუფლების დაკარგვასა თუ ევროპულ ინტეგრაციაში, ისინი აირჩევენ, რა თქმა უნდა, ძალაუფლების შენარჩუნებას და უარს იტყვიან ევროპულ ინტეგრაციაზე. Ამიტომ პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე, უნდა იყოს ამ პროცესში ჩართული ოპოზიციაც, არასამთავრობო სექტორიც, რომ რეფორმების არშესრულების გამო თუ ვინცობა უარს გვეტყვიან, ეს არ დავაბრალოთ დასავლეთს და პასუხისმგებლობა აიღოს ქართულმა ოცნებამ. Ამიტომ არ დავტოვოთ ამ პროცესში ქართული ოცნება მარტო, მივეხმაროთ, მივადევნოთ თვალი, რომ რეფორმები ყველამ ერთად განვახორციელოთ, რადგან ეს არის ჩვენი ისტორიული არჩევანი და შანსი, რომ რუსეთთან არ დავრჩეთ პირისპირ. კი ბატონო, სტეფან ჯუბი აინტერესებს. Რა შეიძლება პარლამენტის რადას თავმჯდომარის განცხადებას? Ძალიან სამწუხაროა, რომ რადას თავმჯდომარე გვიხსნის რა არის ქართველობა, რა არის რუსთაველი, როგორა რას ნიშნავს მეგობრობა, გვერდში დგომა, ეს არის ძალიან სამწუხარო. ქართული ოცნება სამწუხაროდ აგრძელებს სულელურ არგაღიზიანების პოლიტიკას რუსეთის, მაშინ ქართული ოცნება ვთხოვ, გამოაქვეყნონ სია, რა შემთხვევაში ღიზიანდება რუსეთი და ამ რეესტრის მერე გვეცოდინება რა უნდა გავაკეთოთ და რა არა. Ამიტომ ესეთი რეესტრი ბუნებაში არ არსებობს, რუსეთი გაღიზიანებულია იმითაც, რომ ქართული თავისუფალი სუვერენული სახელმწიფო არსებობს. Ამიტომ ეს არის აბსურდული და სისულელი. Რაც შეიძლება უნდა ჩავიდეს თუ არა ბუჩაში, რა თქმა უნდა უნდა ჩავიდეთ. Სტრატეგია აღმაშენებელი არის ერთ-ერთი ინიციატორი. Ჩვენ შევეცდებით სტეფანჩუკთან დავამყაროთ კონტაქტი და იქ სადაც უნდა ყოფილიყო პარლამენტის თავმჯდომარე, წარმოდგენილი იყოს ოპოზიციური ერთიანობა. Stepanchuk-ს რა შეეხება, არ ვიცი ნამდვილად მაგას რა მნიშვნელობა აქვს, ვინ მონიშნა, მთავარია მისამართი გაკეთა საქართველოს ხელისუფლების. Ვიცით რომ პარლამენტის თავმჯდომარე არაპირებს ასვლას, რაც არის ნამდვილად სირცხვილი. Იქ არის სამძიმარი და როცა მეგობარს უჭირს და არიან გარდაცვლილები, აუცილებელია სამძიმარის. ამას გვასწავლის ჩვენი ისტორია, ამას გვასწავლის ტრადიცია და ეს ვითომ ზედმეტად პრაგმატულობა არაფერს ანიშნავს. Კიდევ ერთხელ, როცა ნახავთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს, კითხეთ არ გაღიზიანება რას მოიცავს, ხო არ მოიცავს ეს ყველაფერი ენაზე, მამულზე და სარწმუნებაზე უარის თქმას. Ეს უნდა ვიცოდეთ. Მაგრამ მაგალითად შეხება დღემდე შეხვედრას ევროპარლამენტარებთან მოგვიანებით არის ოპოზიციის შეხვედრა, ასევე ჩანიშნული. ვიცით რომ თავარი განსახილების აგენტი იქნება რუსეთი და რუსეთიდან მომდინარე საფრთხები. Კიდევ რაზე გამახლობდება ყურადღება და თქვენი მხრიდან ინფორმაცია იქნება გაჟღერებული? ვიცით რომ სერიოზული დელეგაცია არის უსაფრთხოების მიმართულებით ჩამოსული ევროკავშირის. Ჩვენ სტრატეგია აღმაშენებელს ჰქონდა შეხვედრები ორი კვირის უკან საქართველოს მომუშავე ევროპარლამენტარებთან. Უნდა ვიცოდეთ, რომ მთელი მუშაობის პროცესი დასავლეთიდან მიდის, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტის ინიციატივით შექმნილია ვებხვების ჯგუფი, რომელიც მუშაობს სცენარზე, თუ რუსეთი განახორციელებს ან შეეცდება თავდასხმას საქართველოზე, იყოს კონტრზომები მიღებული, როგორ დავიცვათ სუვერენული საქართველო. Ამიტომ ეს არის ამის ნაწილი, უსაფრთხოება და მშვიდობა არის მთავარი ამოცანა ამ ეტაპზე საქართველოსი და ჩვენ ამ საკითხებს დავაყენებთ, მაგრამ უსაფრთხოება და მშვიდობა არ არსებობს დემოკრატიის და ხალხის ერთიანობის, ერის ერთიანობის გარეშე. Ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს უსაფრთხოებაზე, მშვიდობაზე და ერთიანობაზე ევროპაში ინტეგრაციის მიმართულებით. Კი ბატონო, ის რომ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, ანუ ცხინვალში, ანუ სამაჩაბლოში, ანუ საქართველოს ძირძველ შიდა ქართლში მიწაზე ტარდება არჩევნები, ეს მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთი არის კიდევ ერთხელ
უნდა ვთქვათ, რომ ოკუპანტი და არანაირი კეთილი მეზობლური განზრახვები საქართველოსთან არ აქვს. Რაც შეეხება ბიბილოვს, მას ყავს კურატორები რუსეთში, ის წარმოადგენს რუსეთს და არანაირი სამხრეთ ოსეთის ან ოსი მოქალაქეების ინტერესების გამომხატველი ის არ არის. Რაც შეეხება ისტორიულად, უნდა ვიცოდეთ, რომ ძირითადი, ანუ აბორიგენი, ანუ ერი ვლადიკავკაზია, მათი ოსების ძირითადი საცხოვრებელი ადგილი. Იქ საშუალო სკოლებიც არ აქვთ, მაგრამ შიდა ქართლში რუსეთის წაქედებით სამაჩაბლოში ითხოვენ სახელმწიფოს. Ეს არის აბსურდი და როგორც კი რუსი ჯარი შეჩერდება უკრაინაში, როგორც კი რუსეთი დამარცხდება, გავა რუსი ჯარი აფხაზ მოქალაქეებთან და ოს მოქალაქეებთან ავტომატურად დამომყარებთ კეთილმეზო დამომყარებთ ურთიერთობას, რომელიც იქნება მშვიდობაზე დამყარებული ურთიერთობა. არანაირი ომი, არანაირი ბრძოლა, როგორც კი რუსი ჯარი გავა, ავტომატურად მოგვარდება, როგორც სამაჩაბლოს, ისე აფხაზეთის პრობლემა. მე კოლცენტრებთან დაკავშირებით არ შემიცვლია პოზიცია. Ამ სისტემაში, ამ სქემაში ჩართული იყო ათასობით ადამიანი და ეს ვერ მოხდებოდა ხელისუფლების მაღალი ჩინოსნების კრიშის უშუალოდ ჩართულობის და მონაწილეობის გარეშე. შესაბამისად, არანაირი კითხვის ნიშნები არ მაქვს კონცენტრებთან დაკავშირებით. Მე ზუსტად ვარ დარწმუნებული, ამ კონცენტრებს ლობირებდა საქართველოს ხელისუფლების მაღალი ჩინოსნები. ერთი კითხვა მექნება. მარგველაშვილთან დაკავშირებით, სააკაშვილის დავალებით ჩადის, როგორც ცნობილია, უკრაინაში ნაბობი რომ კონფლიქტში და ომის ჩატრების დღით დაიწყო. როგორ შეაფასებთ ამას და რა მიზა შეიძლება ემსახურებოდეს მისიას? მე არ მესმის ეს პროპაგანდა მართლა, რომ საქართველოსი ვინმეს უნდა რუსეთთან ომი, ეს ნიშნავს თვითგანადგურებას. ჩვენ არავისთვის თავდასხმას არ ვაპირებთ. აქაა ლაპარაკი, როგორ აიდიდო საქართველო ომი თავიდან რუსეთთან და ის რომ სააკაშვილის ომი უნდა და დაბომბვა უნდა იმის, რა ქვია, სადაც არის საპატიმროსი, ეს არ მგონია რომ მართალი იყოს და საერთოდ რაციონალურ და სახსას ეფუძნებოდეს. რაც შეეხება კითხვას, შინაარსი უნდა გადმოგვეცეს და უნდა ვნახოს ყველამ, ჩვენ ვიცით სხვა ქვეყნების მაგალითზე, რომ რამდენიმე ათასი ფურცელი არის, არის კონკრეტული კითხვები, უნდა უპასუხოს ქვეყანამ, მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია გამოვიგონოთ პასუხები. ქვეყნის რეალობიდან გამომდინარე ხდება ამ კითხვარებზე პასუხების გაცემა და დემოკრატიის ის სტანდარტი, რასაც ითვალისწინებს თავსებადობა, რასაც ითვალისწინებს ამ კითხვარებზე პასუხის გაცემა, საქართველოს ნამდვილად არ აქვს დღეის მონაცემებით და ამიტომ მოგვიწევს ხისიერად სწრაფად რეფორმების გატარება. ბატონო ბაზა, ვიცი რომ კითხავს პასუხი გაიცით, მაგრამ ჩაგეკითხებით, რა ცოტა გჭირდება. როდესაც თბილისი ოფიციალური თბილისის ეს განცხადებები, კონცეფციების განცხადებები, რომ არაპირებენ უკრაინაში ჩასვლას, რა შეიძლება იყოს ამისი გამომწვევი რეალური მიზეზი და რა შედეგებამდე შეიძლება მოიყვანოს? რომ ამის გამომწვევი მიზეზი ყველაზე რაციონალური შეიძლება ვთქვა და არსებობს სხვა მიზეზებიც არის ის, რომ ჩვენ ავირჩიეთ ეგრეთ წოდებული რუსეთის არგაღიზიანების პოლიტიკა, რაც ინამდვილეში არის ჩირგვებში ჯდომის პოზიცია და სირაქლემას პოზიცია. ამ სირაქლემას პოზიციიდან გამომდინარე, რომ არაფერი არ ხდება და ჩვენ ვართ ამ ყველაფრის, უნდა ვიყოთ იზოლაციაში, ამ პოლიტიკიდან გამომდინარე არ მონაწილეობს საქართველო ასეთ ფორმატებში. ქართული ოცნების წარმომადგენლებს შეეკითხეთ რუსეთის არგაღიზიანება, ხო არ გულისხმობს ენაზე, მამულზე და სარწმუნოებაზე უარესთმასაც მათ შორის. მადლობა.